Ორი დღის განმავლობაში მძინვარებს ხანძარი ტყიბულის მუნიციპალიტეტის ტყის მასივში, რომელიც თბილისის ქუჩის კერძო დასახლების თავზე მდებარე ფოთლოვან ტყეში გაჩნდა. ხანძრის მიზეზი სავარაუდოდ მაღალი ძაბვის ხაზზე გაჩენილი ნაპერწკალი გახდა. ძლიერი ქარის შედეგად ხანძარი სწრაფად მოედო ფოთლოვან მასივს. Ადგილზე მობილიზებული იყვნენ ადგილობრივი სახანძრო სამაშველო სამსახური ტყიბულის სამთო სამაშველო რაზმი და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები. Საწყის გავრცელების არეალი საკმაოდ გაიზარდა, რამაც დამატებითი ძალების მობილიზება განაპირობა, მათ შორის ცოცხალი ძალისაც. Mobilizebuli kovs, sahanzro razmi, mobilizebuli kovs, beşahtayabi, mobilizebuli kovs, mosakhleoba, velodebit dakhmarebas Kutaisidan, Terjolidan, mosakhleobas sapsxe are mukreba amjemat, magram karis gamo aris gavtselebis sasishroeba da piradat chesuli ari akh ramdenime brigada da xteba tsetsxtan brzola shromis yaragebit rats ikneba organizebulat gasatarebeli khonizeebi qola mteli khalaki mobilizebulia da dgevart adgilas da vakontrolebs situatsias ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ჩვენი მუშა ხელი ვახმაროთ ამ ხანძრის ჩაქრობაში, რათა გადავიდეს ცოტა რთულ მდგომარეობაში, გამოვყავით 15-მდე ჩვენი მუშა თავისი აღჭურვილობით, რომელიც ახლა ზევითარიან და ადარები ეხმარებიან სამაშველო სახანძრო სამსახურის სამცეცხლის ლიკვიდაციაში. მიუხედავად იმერეთის 6 ქალაქის სამაშველო რაზმის მუშაობისა, რომლებიც მთელი ღამის განმავლობაში ებრძოდნენ სტიქიას, ცეცხლის ლოკალიზება ვერ მოხერხდა. ამ ეტაპზე ფოთლოვანი და ბუჩქოვანი ტყის 4-5 ჰექტარი დამწვარია. სპეციალისტებთან ერთად მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით მოხდა მოხალისეთა ჯგუფების მობილიზაცია. პირველი 60-კაციანი ბრიგადა უკვე ტყეში იმყოფება და წერტილოვანი ხანძრის კერების ლიკვიდაციას ახდენს. Დღეს წერტილოვანი ხანძრები მოიცავს უკვე 4 ჰექტარამდე. Mobilizebulia მთელი საზოგადოება, სამსახურები მობილიზებულია, სამაშველო რაზმი ყველა იმერეთის ყველა ქალაქიდან, სამხარეო ადმინისტრაცია ჩართული თავისი სამაშველო ჯგუფით, ბატონი ზაზა მეფარიშვილი გვეხმარება ძალიან. მივახციეთ იმას გუშინ, რომ კერები არ გავრცელებულიყო. კერა 4 საათამდე იყო ბრძოლა ხანძართან. დღეს ფაქტიურად ვიმატებთ ორგანიზებულად შეკრებილ ხალხს, უზრუნველყოფთ იმ ხალხს შრომის იარაღებით, უზრუნველყოფთ კვებით. ამ წუთისთვის მუშაობს ქუთაისის სამაშველო, ზესტაფონის სახანძრო სამაშველო, თერჯოლა, ტყიბული, ამროლაური. დაახლოებით 4-5 ჰექტარი არის დამწვარი. ხანძრის მესამე ნახევარზე მეტი უკვე ლიკვიდირებულია და კერები არის დარჩენილი ძირითადად, მაგრამ სამ ადგილზე არიან განაწილებული ეხლას და მუშაობენ. ფიქრობ, სავარაუდოდ დღის მეორე ნახევრის 2-3 საათისთვის ალბათ დავამთავრებთ, თუ ამით მათ შეგვიწყო ხელი. ვითარების გართულების შემთხვევაში პროცესში საქართველოს წითელი ჯვრის საგანგებო სიტუაციების დეპარტამენტის ჩაერთვება და შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი ვერტმფრენისა და სამხედრო ძალების მობილიზებაც მოხდება.